ძირითადად მინდა გითხრათო, დღეს ჩვენ დებატები არ აგვაქვს შესრულების პარამეტრებზე, მით უმეტეს 10-თვის თუ 11-თვის დაახლოებით ჩვენ რაც შემოსულია, ვიცით 8-თვის და ნაწილობრივ 9-თვის 10-ის ზუსტია დაზუსტებული არ ვიცით. ფაქტია, რომ მინდა გითხრათ, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის არ რატომ არ გაიზარდა მთლიანი შიდა პროდუქტი, ამაზე უკვე არაერთხელ იყო დებატები და სწორედ თქვენი დამსახურება დიდნაწილად რომ არ გაიზარდა. იმიტომ რომ კლება მთლიანი შიდა პროდუქტის დაიწყო სწორედ 2012 წლის ზაფხულში, როცა საერთოდ ქართული ოცნება ჯერ საარჩევნო კამპანიაში იყო ჩართული. ამაზე არაერთხელ თქვა საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენელმა, კვარტალური ვარდნა დაწყებულია თქვენ დროს და ეს არის შედეგი, რაც დღეს ხდება. ეს ერთი. მეორე, შეთანხმება რაზეც იყო 6%-ზე, ესეც შეთანხმებული იყო სავალუტო ფონდს და ზოგადად პროგნოზი მსოფლიოში და რეგიონში იყო უკეთესი, არა მარტო საქართველოში, მაგრამ ეს პროგნოზი თვითონ საერთაშორისო სავალუტო ფონდსაც ეტყობა, ეშლება, ხო? იმიტომ რომ ეკონომიკას ახასიათებს ციკლიურობა, ხანდახან არის მეტი ზრდა, ხანდახან არის ნაკლები, ეს არის ჩვეულებრივი პროცესი და მთელს რეგიონში მთლიანი შიდა პროდუქტი ქვეყანა არ არის, სადაც არ შემცირებული იყოს და ბევრად მეტად ვიდრე საქართველოში. თავისთავად ასეთმა გამოწვევამ გამოიწვია ის, რომ ნაწილი ის, რაც დას ეხება პარამეტრი, რაც არის საშემოსავლო დამატებითი ღირებულების გადასახადი და საშემოსავლო გადასახადი, ცხადია იმ მოცულობით ვერ შემოვა, რაც იყო დაგეგმილი. და ეს არის ობიექტური მიზეზი, ეს არის გასაგები მიზეზი.